28 აგვისტოს სრულიად მართლმადიდებელი სამყარო 12 საუფლო დღესასწაულთა განერთებს. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინებას, მარიამობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმობხასეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ სიონის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საკათედრო ტაძარში წმინდა სინოდის წევრ მღვდელმთავრებთან და ტაძრის სამღვდელოებასთან ერთად სადღესასწაულო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ უწმინდესმა და უნეტარესმა პატრიარქმა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს შეავედრა სრულიად საქართველო, ქადაგებით მიმართა მრევლს და მათთან ერთად სამჯერ წარმოთქვა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ლოცვა: მოწყალებისა კარი განგვიღე კურთხეულო ღვთისმშობელო. ქადაგების დასრულების შემდეგ კი დააჯილდოვა სასულიერო პირები. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდის სასულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. ყველას გილოცავთ სიონის დღესასწაულს, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების დღეს. მისი ლოცვით, მისი ვედრებით ღმერთმა დალოცოს, გაახაროს, გააძლიეროს, დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ეხლა ვთქვათ: მოწყალებისა კარი განგვიღე, მოწყალებისა კარი განგვიღე, კურთხეულო ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენგესა არა დავეცეთ, მოწყალებისა კარი განგვიღე, კურთხეულო ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენგესა არა დავეცეთ, არამედ განმეღეთ წინააღმდეგმა მღვდელთაგან, რამეთ თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა, ქრისტიანებისა. ამინ. მოწყალებისა კარი განგვიღე, კურთხეულო ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენგესა არა დავეცეთ, არამედ განმეღეთ წინააღმდეგმა მღვდელთაგან, რამეთ თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა, ქრისტიანებისა. ამინ. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, შეგეწიო თქვენ და სრულიად საქართველოს. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იყოს მფარველი ჩვენი ხალხისა, ჩვენი ბავშვებისა, ჩვენი მომავალი თაობისა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა დედამ დაიცვას და დაიფაროს ყოველი გაჭირვებული ადამიანი. ჩვენთან არს ღმერთი. იღუმენი დავითი, კემულარია, დაჯილდოებული არქიმანდრიტის ხარისხი. აქსიოს. მღვდელი იოანე კოჩინავა, დაჯილდოებული ოქროს ჯვრით და დეკანოზის ხარისხით. აქსიოს. დელი გიორგი ჩანკვაძე, დაჯილდოებულია ოქროს ჯვრით და დეკანოზის ხარისხით. აქსიოს. კი
დიდებ ერთხელ ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს. ჩვენ მოხარული ვართ, რომ ჩვენთან ერთად დღეს ლოცულობდა მთავრობის თავმჯდომარე, ბატონი პრემიერ-მინისტრი და მთელი მთავრობა. თქვენი ლოცვა შეისმინოს უფალმა და დაგიცვათ და დაგიფაროთ ხილული და უხილავი მტრებისაგან. დალოცვილი იყავით, გაიხარეთ, ჩვენთან არც ღმერთი. Oh, no, no.